მოგესალმებით, ეთერშია ზაქარია ქუცნაშვილი, საავტორო გადაცემით კანონი ხალხისათვის. კანონი ხალხისათვის იწყებს თავის საქმიანობას და ამისათვის მადლობას უხდის ფონდ ღია საზოგადოება საქართველოს და ტელეკომპანია მაესტროს. კანონების თაობაზე გათიცნობიერებული და ინფორმირებული საზოგადოება ძალიან მნიშვნელოვანია დემოკრატიული ქვეყნების მშენებლობისათვის. კანონი ხალხისათვის უნდა იქმნებოდეს. კანონი და ცხოვრება შესაბამისობაში უნდა იყოს ერთმანეთთან. ჩვენ ვილაპარაკებთ კანონებზე მანამ, სანამ ისინი ამოქმედებია. ჩვენ შევეცდებით სამართალს დაუბრუნოთ აზრდელობით და პრევენციული ფუნქცია. დღეს ჩვენი მოქალაქეები ირჩევენ ადგილობრივი ხელისუფლების ორგანოებს. ეს არის საქართველოს ისტორიაში მეხუთე ადგილობრივი არჩევნები. დღეს გადაცემაში ჩვენ ვისაუბრებთ ადგილობრივი თვითმმართველობის უფლებებზე. ადგილობრივი ხელისუფლება აუცილებლად უნდა იყოს. ეს არის იმ აღმშენებლობის დინამიკის აუცილებელი კომპონენტი. ამიტომ ეს აუცილებელია. ჩემი აზრით ადგილობრივი თვითმმართველობა ეს მეორე საშუალება რომ ვთქვათ ქვეყანაში დამყარდეს უფრო სამართლიანობა. ახლა ადგილობრივი იმდენად რომ ცენტრალური ვერ მოიცლის ჩემი აზრით იმისთვის რომ ყველაფერს გასწოდეს. ამიტომ ადგილობრივზე ადგილზე უნდა გადაწყდეს და მერე იქედან გამომდინარე თუ რამე გადაუჭრელი პრობლემა იქნება ალბათ ცენტრალური. ადგილობრივი არჩევნები საჭიროა რა თქმა უნდა. ყველა მოწინავე ქვეყნებში ასე არის. ესეთი არჩევნები არის თვითმმართველობის არჩევნები და სხვადასხვა უფრო წვრილ-წვრილი არჩევნები, რო ვთქვათ რანგით. არის ძალიან ბევრი ქვეყანაში, იგივე ამერიკაში, მაგალითად შერიფის არჩევნები და ესე შემდეგ. ანუ ჩვენი ქვეყანა უნდა შევიდეს, უნდა მივეჩვიოთ იმას, რომ უნდა იყოს არჩევითი. ორი ხელისუფლება კი არა, ერთი ხელისუფლება არ უნდა იყოს. უნდა იყოს საზოგადო მოღვაწეებმა, უნდა მართოს ქვეყანა. ალბათ საჭიროა, იმიტომ რომ ცენტრალური ყველაფერს ვერ გაწმდება რა, რაღაც უნდა იყოს, რომელიც სხვას გააკონტროლებს. તો ყველა რო ერთ ხელში იყოს არ შეიძლება. ეხლა ცენტრალური ხელისუფლება რა თქმა უნდა იყოს და მერია უნდა იყოს, აბაიზე რაფერი იქნება. ფიქრობ რომ ცითრა ეს არის ის ინსტანცია სადაც ხალხი ხდება მერს, არა მარტო მერს, იქ არის თვითმმართველობა, ხო? წარმომადგენლებს მასას, თითოეულს ყავს თავისი წარმომადგენელი, თითოეულ რაიონს ყავს თავისი წარმომადგენელი, მიდის ხალხი მას და თითოეულს თავის პრობლემებს აცნობს, ეხმარებიან პრობლემების გადაჭრაში. ასე ფიქრობ რომ საჭიროა. რა თქმა უნდა საჭიროა და მე ფიქრობ რომ არამხოლოდ საჭიროა, უბრალოდ დეცენტრალიზაცია უნდა მოხდეს, რაც შეიძლება უფრო მეტი ძალაუფლება და საშუალება უნდა მიეცეს ადგილობრივ ხელისუფლებას და უფრო ნაკლები ცენტრალურს. მინდა წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის სტუმარი ბატონი იულიანე ხაინდრავა. მადლობა გითხრათ ბატონი იულიანე ჩვენი გადაცემაში მონაწილეობის მიღებისათვის. ტელემაყურებელს ხალხს ქუჩაში დაუშვეს შეკითხვა რომ საჭირო არის თუ არა საქართველოს ორი ხელისუფლების არსებობა, სახელმწიფო ხელისუფლების და ადგილობრივი ხელისუფლების არსებობა გვაინტერესებს და ხალხი რამდენად ათვისნობიერებს ორი ხელისუფლების არსებობის აუცილებლობას, ისევე როგორც დადებითი პასუხის შემთხვევაში თხოვეთ მათ აიხსნათ, რატომ ფიქრობენ, რომ საჭირო ორი ხელისუფლების არსებობა, სახელმწიფო და ადგილობრივი ხელისუფლების არსებობა. მაინტერესებს თქვენი აზრით, ბატონო იულიანე, თქვენ თუ როგორ თვლით და რითი ხსნით თქვათ ორი ხელისუფლების არსებობის აუცილებლობას? Ну, მე ვფიქრობ, რომ უმრავლესობა საკმაოდ კარგად ეგუება ამ საკითხში და მიაჩნია, რომ რა თქმა უნდა ადგილობრივი თვითმმართველობა აუცილებელი არის. იმიტომ თუ საწინააღმდეგო გზით წავალთ, გამოდის რომ პრინციპში ქვეყნისთვისაც საკმარისია ერთი ადამიანი, რომელიც დაჯდება რომელიღაც მაღალ კაბინეტში და იქიდან მართავს ყველაფერს. მაგრამ ის ერთი ადამიანი, რაოდენ გენიალურიც და ყოვლისშემძლე უნდა იყოს, ყველა საკითხს ბუნებრივია გადაჭრის და რაც მთავარია, ქვედა დონეზე, ადგილობრივ დონეზე ყველა პრობლემატიკის ზედმიწევნით კარგად ცოდნა უბრალოდ პრაქტიკულად შეუძლებელია. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ იმის გამო ორი ხელისუფლება საჭირო, ცენტრალური და ადგილობრივი ხელისუფლება, რომ თქვათ, ადგილობრივი პრობლემატიკა უფრო კარგად შეიძლება იცოდეს ადგილობრივმა ხელისუფლებამ ვიდრე ცენტრალურმა და რეალურად ეს ბუნებრივი გაყოფა უფრო აახლოებს ხალხთან პრობლემების გაგებას და ამ პრობლემების გადაწყვეტას? ეს ერთ-ერთი მხარე არის ამ საკითხისა. ცენტრალური ხელისუფლების, ანუ ვთქვათ, ქვეყნის მთავრობის, ქვეყნის პარლამენტის, ქვეყნის პრეზიდენტის, სადაც ის არის კომპეტენციაში შედის სახელმწიფო პოლიტიკის გატარება ქვეყნის შიგნით და ქვეყნის გარეთ, ანუ საგარეო პოლიტიკის გატარება, ზოგადად ისეთ საკითხებზე, როგორიც არის ქვეყნის უსაფრთხოება, მართლმსაჯულების სისტემა,
ну, ძირითად პარამეტრებში ადამიანის უფლებების დაცვა და სხვა და სხვა. Იმდროს, როდესაც ადგილობრივი პრობლემატიკა ეს არის ჩვენი ყოველდღიური ცხოვრება და ყოფა თითოეული ადამიანის. Და სულაც არის აუცილებელი, რომ სხვა და სხვა ადგილას ერთი და იგივე მთლიანად თანხმედელი პრობლემები იყოს. ყველგან არის თავისი სპეციფიკა, ყველგან არის სხვათა შორის თავისი ტრადიცია, მიდგომები და სხვა და სხვა და ყოველდღიური ცხოვრება ყველაზე კარგად თვითონ ხალხმა იცის ადგილებს. Და თავისი წარმომადგენლების მეშვეობით, თვითმმართველობის საშუალებით იგი საკუთარი ცხოვრების თვით ორგანიზებას ახდენს. Და რაც არც თუ უმნიშვნელო არის, თავს იცავს სახელმწიფოს მხრიდან ზედმეტი ჩარევისგან. Ეს ძალიან კარგი თემაა, თვით ორგანიზება ისე როგორც თავის დაცვა, მაგრამ ალბათ სანამ თქვათ კონფლიქტის შემთხვევაზე გადავალთ, როცა თქვათ ცენტრალური ადგილობრივი ხელისუფლება შეიძლება შევიდეს ერთმანეთში კონფლიქტში, მან ჯობია ჩვენს ტელემაყურებლებს განუმარტო თქვათ რა უფლებებია სათა თვითმმართველობის ორგანოებს, როგორც ასეც პრაქტიკული მნიშვნელობით, იმიტომ რომ ჩვენთან სამწუხაროდ კანონებს არ უყურებენ პრაქტიკული მნიშვნელობით და ხშირად უფრო რეპრესიული ბუნების მატარებელია ქართული კანონები, ვიდრე უფლებების დამცველი და პრაქტიკული გამოყენების მნიშვნელობის ქონე. ამიტომაც, ბატონო ივლიან, იქნება ჩვენს ტელემაყურებლებს განუმარტოთ რა უფლებები აქვს თვითმმართველობებს და რა კონკრეტულად თითოეულ მოქალაქის ამა თუ იმ პრობლემის გაწყვეტაში რაში შეიძლება დაეხმაროს. მოდით საერთოდ ვთქვათ, რომ თვითმმართველობების სისტემები, ну, ყველა ერთნაირია, ის და ბუნებრივია ზოგ ქვეყანაში მეტად არის ნაკლებად, ახლა ვთქვათ, ფედერალური მოწყობის ქვეყნებში სხვანაირი მოწყობა, სხვანაირი სისტემა არის, ვთქვათ, უნიტარული გაწოდებულ სახელმწიფოებში სხვადასხვა, მაგრამ მოდით დავიდეთ ქვედა, ასე ვთქვათ, დონეზე, ну, ვთქვათ, თემის დონეზე, ან პირველადი ორგანიზაციის თვითმმართველობის პირველი ორგანიზაციის დონეზე. აქაც განსხვავებები შეიძლება საგრძნობი იყოს და პრინციპში ჩვენს კანონში თვითმმართველობის შესახებ კომპეტენციები არის ჩამოთვლილი და სხვათაშორისაც თუ იგოს ჟღერს ეს კომპეტენციები. მაინც გავაცნოთ ეს კომპეტენციები, მაგრამ მე იქამდე მინდა თქვა ისიც, რომ ჩვენთან მაინც ძალიან გაამსხვილეს თვითმმართველობები და ხალხმა ეს კარგად იცის, რომ უკვე არც თემის და არც სოფლის დონეზე უკვე თვითმმართველობა აღარ არსებობს სამწუხაროდ, ბატონო ივლიანე, და დასახლებები ეს სოფელი იქნება, დაბა იქნება თუ ქალაქი, ოთხი ქალაქის გარდა პრინციპში ყველა მოაქცეს მუნიციპალიტეტებში. მე შემთხვევით არ ახსენე სიტყვა თემი. იმიტომ თემი ეს არის ტრადიციული ფორმა საზოგადოების თვითორგანიზებისა და მისი აღდგენა რა თქმა უნდა აუცილებელია. კი, მე მესმის, რომ საქართველო არის დიდი ქვეყანა და თითოეულ თვითმმართველ ერთეულს საფუძვლად უნდა ედოს, ასე ვთქვათ, რაციონალიზმი. საკმარისი რაოდენობა ადამიანებისა უნდა ცხოვრობდეს, საკმარისი რესურსები უნდა იყოს, მათ შორის ვთქვათ, ფულადი რესურსი, იმიტომ რომ თვითმმართველობის ბაზა მაინც არის საკუთარი ბიუჯეტი, რომელსაც თვითმმართველობა განკარგავს. რა თქმა უნდა, მაგრამ ის, რაც მოხდა ჩვენში, ეს ასს გარკვეულწილად ეწინააღმდეგება და საერთოდ მიმართული არის თვითმმართველობის სისტემის წინააღმდეგ, არა მარტო ამ საკითხში. აი ეს საინტერესო წიგნი, რომელიც 2005 წელს გამოიცა და რომელიც მიმოიხილავს ამ თემატიკას და რეკომენდაციებითაც შემოვიდა, სამწუხაროდ პრაქტიკულად იგნორირებული არის. თვითმმართველობის რამოდენიმე დონე არსებობს, ну, ქვედა დონე, შეიძლება სოფლის დონეზე იყოს, თუ სოფელი პატარა, რამოდენიმე სოფელი თემად ერთიანდება. ანუ ჩვენ ქვედა დონეზე უნდა მივიღოთ ერთეული, რომელსაც რეალურად ძალუც კონკრეტული პრობლემების გადაჭრა.